საქართველოში ძალიან ძნელია ფსიქიურად ჯანმრთელი ადამიანი რომ მოძებნო. ადამიანს ჭირდება თავისუფლება, მაგრამ ჩვენ ლოგიკურ კითხვას არ ვსვამთ. როდის იწყება ადამიანი? 18 წლის ასაკში იწყება ადამიანი. ბავშვის თავისუფლება არის ის, რაც გაუგებარია დღევანდელი მშობლებისთვის, ფუნდამენტურად არ ითვალისწინებ მის ნებას. მიყავს ბაღში და არ ეკითხები ის რას იგრძნობს, როგორ იგრძნობს. მე ვიცი შემთხვევები, როცა ბავშვები თვეობით დიროდნენ, 15, 20, 30 წლის მე ამან შეიძლება მიიყვანოს ნარკომანიამდე, ალკოჰოლიზმამდე, 12 წლის მანძილზე და მე კიდე უნივერსიტეტში რომ იზუთხავ რაღაცეებს, ატროფირდება აზროვნების უნარი. შენ ზიხარ 20 თუ 40 სხვა ბავშვთან ერთად და გამუდმებით ჩაქჩიჩინებენ რაღაცას. არა გაქვს უფლება რომ გააკრიტიკო თვითონ მასწავლებელი, დირექტორი. ეს არის სრულიად ტოტალიტარული სისტემა. იმას, რასაც ჩვენ სკოლას ვეძახით. მე მგონია, რომ ძალიან ბევრი არაპოპულარული აზრი გაიჟღერებს დღეს. მამა უნდა იყოს მკაცრი. რას ნიშნავს, რა სისულელეა? ეგრევე ანადგურებს იმის განცდას ბავშვი რო უყვართ. ეს შეუძლებელია. აი ამას როგორ ვიზამ? ყოველი კვლევა ადასტურებს, რომ თავისუფლებას არ აქვს არანაირი ალტერნატივა. ამ წიგნში არის იდეა, რომ ბავშვი რო სულიერად ფსიქიკურად ჯანმრთელი გაიზარდოს, 4 რამ არის საჭირო. გამარჯობა, კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება სალომე კაცრაძის პოდკასტზე. დღევანდელ ეპიზოდს წარმოგიდგენთ Wishlist-ი, საქართველოში ყველაზე დიდი იმპორტიორი საბავშვო ნივთების, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს უნდა ვისაუბროთ მშობლებისთვის საინტერესო და საჭირო თემაზე, ბავშვის აღზრდის თემაზე. და ამისთვის მე მოვიწვიე ლევან რამიშვილი, ფსიქოლოგი, ტრანსპერსონალური ფსიქოლოგი, რუსთველოლოგი, მწერალი, მთარგმნელი და რაც მთავარია, აი ამ არაჩვეულებრივი წიგნის ავტორი. თავისუფალი ბავშვი, თავისუფალი ადამიანი. ეს არის ჩემი აზრით უნიკალური წიგნი მშობლებისთვის, რომელიც ფაქტობრივად ყველა პრობლემას ფარავს, ყველა საკითხს ეხება, რასაც შეიძლება მშობელი შეეჯახოს ბავშვის აღზრდის პერიოდში, 0 თვიდან, უბრალოდ ჩასახვიდან დაწყებული, მოზარდობით დასრულებული. მანამდეც ჩასახვამდეც. ჩასახვამდეც ხო, რაღაც თემებს შენეხები მაგაზეც და იცით როგორი წიგნია? აი ბავშვის აღზრდის პროცესში რაღაც რო დაგჭირდება, იმდენი თავია და იმხელა მასალა უცებ გადაშლი ნახავს არჩევში და ამოიკითხავ პასუხებს. ეს არის მეცნიერული კვლევებით გამყარებული წიგნი, უამრავი პრაქტიკული რჩევა დაგხვდებათ, ასობით პრაქტიკული რჩევა დაგხვდებათ და რაც თავარია თანამედროვეობას არის მორგებული. აი რა პრობლემების წინაშეც არის დღეს თანამედროვე ბავშვი და თანამედროვე მშობელი, ყველაფერზე აქვს ლევანს პასუხი გაცემული. ლევან, დიდი მადლობა, რომ დღეს შეხარ. ჩემი სტუმარი. მე მგონია, რომ ძალიან ბევრი არაპოპულარული აზრი გაიჟღერებს დღეს ამ ეთერში და მოემზადეთ. არ მახსოვს რომელმა მწერალმა თქვა, მე რომ ის ვწერო, რაც თქვენ მოგწონთ, ჩემი ნაწერის ფასი კაპიკი იქნებოდაო, ასე რომ თუ არაპოპულარული აზრები არ გავაჟღერეთ, ჩვენი პოდკასტის ფასიც კაპიკი იქნება. მე მომხრევარ ორივე ხელით გეთახვები და მაშინ დავიწყოთ. შენ ძალიან გულახდილი ხარ ამ წიგნში. შესავალს როცა წერ. ჩემი ყურადღება მიიპყრა შენმა ისტორიამ, რომ შენ ამბობ ბავშვობაში არაფერი მაკლდა, გარდა ერთისა, ეს იყო მშობლების სიყვარული. მოდი მოგვიყევი რას ნიშნავს და როგორ აღიქვამს ბავშვი მშობლის უსიყვარულობას. ზუსტად მაგაშია საქმე, რომ ყველა მშობელს უყვარს შვილი. ეს უბრალოდ ეს ფაქტია. და ნუ თუ რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემები არ აქვს, მაგალითად პოსტ მშობიარობის დეპრესია ან რაღაც, მაგრამ როგორ გამოხატავ ამ სიყვარულს? ამაშია საქმე. თუ მშობელი რომელიც ბავშვს ცემს, იმასაც უყვარს და ძალიან ბევრ მშობელს გონია, რომ აი მიყვარს და იმიტომ ვცემ. მაგრამ ბავშვი ვერ იგებს რომ უყვართ. ბავშვი იგებს რომ ძულთ ამ შემთხვევაში. იმიტომ ხო, ანუ რა გამოდის შენგან, რას ეუბნები, რას აგრძნობინებ, ამას აქვს მნიშვნელობა და არა შიგნით რას ამირან გულში მღერო და რას როგორია, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ანუ შენ რო გიყვარს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბავშვი გრძნობს შენს სიყვარულს. თუ ბავშვმა მიიღო რაღაც საქციელის გამო
მშობლის საქციელის გამო, ან რაღაც თუნდაც ჟესტის გამო, რაღაცის გამო მიიღო ეს შთაბეჭდილება, რომ მშობელს ის არ უყვარს, ეს იმდენად მძიმე შთაბეჭდილებაა, რომ ბავშვმა მშობელი შეიძლება გადაყვეს მთელი შემდგომი პერიოდი, მაგრამ ბავშვს ეს შთაბეჭდილება ბოლომდე გაყვეს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ბავშვისთვის ამ შთაბეჭდილებიდან განთავისუფლება, იმიტომ რომ ბავშვს ყველაზე მეტად მშობლის სიყვარული ჭირდება, ის მთელი არსებით არის ამ სიყვარულზე დამოკიდებული, გახსნილია ამ სიყვარულის მიმართ და იქიდან რომ იღებს შთაბეჭდილებას, რომ თურმე არ უყვარვარ, ეს იმხელა დარტყმაა მისთვის, რომ მისი ფსიქიკა უკვე თავდაცვის რეჟიმში გადადის და აღარ აძლევს თავის თავს უფლებას, რომ დაიჯეროს, რომ შეიძლება, იმიტომ რომ დაიჯეროს, შეიძლება კიდე მოხდეს. ხდებით აი ამის ეშინი ვეღარ ენდობა. და რამ შეიძლება გამოიწვიოს ბავშვში ეს განცდა, რომ მე დედას არ უყვარვარ? ნებისმიერმა ჟესტმა, ნებისმიერმა სიტყვამ, ნებისმიერმა მოქმედებამ, საქციელმა, მაგალითად დედამ შეიძლება რაღაც ობიექტური მიზეზების გამო ბავშვი დატოვოს, თქვათ, რაღაც პერიოდით თავის ნათესავებთან და ამის გამო მიიღოს ბავშვმა ეს შთაბეჭდილება ძალიან ადრეულ ასაკში. შერის გამოიღებდი ამ შთაბეჭდილებას? ზუსტად ამის გამო. და ეს არ ნიშნავს, რომ დედას არ უყვარს შვილი, ან მამას არ უყვარს შვილი. ეს ნიშნავს, რომ ბავშვმა მიიღო ეს შთაბეჭდილება და ეს ძალიან მწარე რაღაც არის, იმიტომ რომ ეხლა ფროიდი ამბობდა, რომ დედა რომ არ იყოს, ფსიქოანალიზიც არ იქნებოდაო. მთელი ფსიქოლოგია ეს არის ძირითადად დედა. 99% ეს არის დედისგან მიღებული ტრავმები. და დედა არის ძალიან დიდი მაგიური პერსონა, მაგიური ფიგურა ბავშვის ცხოვრებაში და და ასევე არსებობს გამოთქმა, რომ დედა არის კარები სამყაროში. და როდესაც დედისგან მოდის ნეგატიური ემოცია, შთაბეჭდილება უბრალოდ ბავშვი იღებს ნეგატიურ შთაბეჭდილებას, ეს ნიშნავს, რომ ის ნეგატიურ შთაბეჭდილებას იღებს მთელ სამყაროზე. და მაგალითად დედას არ უყვარვარ, შეიძლება ქვეცნობიერ პროგრამად იქცეს, რომელიც ამბობს, რომ სამყაროს არ უყვარვარ, არ უნდივარ და ეს შეიძლება გახდეს ტოტალური ხელმოწარულობის, ტოტალური ანტაგონიზმის სამყაროსთან და ან ტოტალური დეპრესიის, ან რა ვიცი, ყველაფერი ცუდის მიზეზი შეიძლება გახდეს. მე ამას ვეძახი საბაზისო ემოციებს. საბაზისო ემოციები არა, უფრო მდგომარეობები. საბაზისო მდგომარეობები მანამდე ყალიბდება, სანამ ბავშვს ტვინში ჩამოუყალიბდება ის ნაწილი, რომელსაც შეუძლია გრძელვადიანად დაიმახსოვროს. გრძელვადიანი მახსოვრობა სანამ ჩამოყალიბდება, მანამდე ბავშვი იღებს შთაბეჭდილებებს, რომლებიც შემდეგ კონვერტირდება ქვეცნობიერ პროგრამებში. და თითო ამ საბაზისო მდგომარეობას, მაგალითად, სამყაროს მე არ უნდივარ, ან სამყაროს მე უნდივარ პირიქით, ხო? ხო, ძალიან დიდი სხვაობაა, იმიტომ რომ ორი სრულიად სხვადასხვა ადამიანი გამოდის აქედან. ეს შეიძლება ჩამოყალიბდეს დაბადების მომენტში. ეხლა მე ამოვდივარ ძირითადად ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიიდან, სადაც არსებობს დაბადების 4 ტრავმა და შეიძლება მუცლად ყოფნის დროს მიიღოს ბავშვმა ისეთი ტრავმა. რა შეიძლება იყოს? შეგიძლია გითხრა? ჩასახვის დროს. მაგალითად, მუცლად ყოფნის მდგომარეობას სტანისლავ გროფი უწოდებს ოკეანურ მდგომარეობას. ეს მდგომარეობაა, როდესაც ხარ აბსოლუტურად დაცული და ბედნიერი და ნებისმიერი იქნება ეს ნებისმიერი დისჰარმონია, მაგალითად, ცოლ-ქმარი ჩხუბობს და ცოლი ფეხმძიმეთ არის. ეს დისჰარმონია ჯერ ერთი ხმები მიდის ნაყოფამდე. ეს უხეში ხმები. მერე ეს ემოციები კონვერტირდება ქიმიურ ნივთიერებებად, რომლებიც ასევე მიდის და წამლავს. რეალურად ეს შხამებია, ის ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც გამოიყოფა შიშის დროს, გაბრაზების დროს, ეს რეალური შხამებია, რომელიც მიდის და აი ამ ოკეანურ მდგომარეობას რო არღვევს ესეთი რაღაცეები,
და ეხლა ვიცით რომ ქალები ფეხმძიმობის დროს ძალიან სტრესულ სიტუაციებსაც გადიან ხოლმე, ხო? არა იმ უცოდინრობის გამო, იმის გამო რომ არავინ არ რეალურად არ ზრუნავს იმაზე, რომ ქალი იყოს დაცული ესეთი რაღაცებისგან. შენ წერა ამ ციკლში, შენ ასევე ახსენებ, რომ ნუ ჩასახავთ ისეთ ბავშვს, რომელიც არ გინდათ. ხო, ნუ ესეც ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიიდან არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ნუ თქვენ იცით რომ ჰოლოტროპული სუნთქვა არის ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიის მეთოდი, ძალიან ღრმა. ჰოლოტროპული სუნთქვა ზუსტად ჩადის იმ მდგომარეობებამდე, სადაც ვერ ჩადის სალაპარაკო ფსიქოლოგია. იმიტომ რომ სალაპარაკო ფსიქოლოგია ეხება იმას, რაც უკვე ვერბალიზდა. და ეს მდგომარეობები მიღებული აი გრძელვადიანი მეხსიერების ჩამოყალიბებამდე ეს შტაბეშტილებები ეს ვერბალიზებული შეიძლება არ იყოს და ჩვენთან ჰოლოტროპულ სესიებზე ძალიან ბევრჯერ ყოფილა და ეს გროფსაც აქვს თავის წიგნებში აღწერილი რომ ადამიანები ხედავენ თავის დაბადებას, მუცლად ყოფნას გადიან ამ დაბადების 4 ტრამვას. ეს 4 ტრამვა ფსიქოლოგიაში ზუსტად ტრანსპერსონალურმა ფსიქოლოგიამ შემოიტანა და ხედავენ იმ ტრამულ სიტუაციებს და იკურნებიან ამასთან შეხებით. იყურნებიან ისეთი უზარმაზარი დაავადებებისგან, როგორიც არის კლინიკური დეპრესია და რა ვიცი. ხო, იმიტომ რომ როგორც იქნა მიაგნეს მიზეს, რატო ვარ ცუდად. ხო. რაც ვერავინ ვერ უთხრა მაგ. ხო, იმიტომ რომ ნუ ეს აქ ვერბალურად აქამდე ვერ ჩახვალ. რამდენი სესიაც არ უნდა გქონდეს. 50 წელიც რო იარო ფსიქოლოგთან აქ ვერ ჩახვალ, იმიტომ რომ ეს არავერბალური ფონია, ესე ვთქვათ რა, რომელიც ვერბალურად არ მოიხსნება. ადამიანი რომც მიხვდეს, რომ ეს არის პრობლემა, ვთქვათ ის რომ ვთქვათ მისი დაბადება არ უნდოდეთ. გონების დონეზე ფსიქოლოგთან კაბინეტში რომც მიხვდეს, ეს არ იძლევა განკურნებას, აი ამაშია საქმე. როდესაც უშუალოდ ჩადიხარ და განიცდი, აი ეს იძლევა განკურნება, იმიტომ რომ აქ ხდება რეალური კათარზისი. ხო, აი ეს არის ძალიან საინტერესო. იმ მდგომარეობაში ბრუნდები. და შენ აქ იმდენ რამეზე ამახვილებ ყურადღებას, რაც არათუ არ წაუკითხავთ, არც უფიქრიათ, არც გაუვლიათ თავში მშობლებს, მე დარწმუნებული ვარ. ეხლა დღეს მაგალითად ქუჩაში მივდიოდი და ეტლში იჯდა ბავშვი და ამ ეტლს წინ ხო აქვს ეს რაღაც დამცავი და ამ დამცავზე რაღაც ტელეფონის დასამაგრებელი არის დამაგრებული და ტელეფონი უდევს დედას და ეს ბავშვი უყურებს პარკში სეირნობს ეტლით და ტელეფონით უდევს მულტფილმი. გააოცებული, მე ეგეთ რამე არ მინახავს. ნუ ეს უცოდინრობაა, იმიტომ რომ ესეთი გაჯეტები ცნობილია, კვლევებია, რომ აფერხებს ტვინის განვითარებას. აფერხებს რეგრესია ჩვეულებრივი, ნუ აი სხვათა შორის აი ეს ამ გაჯეტების და აი ამ აპლიკაციების და მთელი ამ ინტერნეტ სამყაროს მომგონები ცუკერბერგი იქნება ეს თუ მასკი იქნება 14 წლამდე საერთოდ არ აკარებენ თავიანთ შვილებს აი ამ გაჯეტებს და ამ თამაშებს და რა ვიცი ეს ამ ყველაფერს. ხო, იმიტომ რომ იციან რა შედეგები მოხდება და მშობლებს როგორ შეიძლება რომ აი ეს წიგნი არ მოეჩვენოთ რაღაც შეუძლებლად. იმიტომ რომ გაჯეტების ერაში რო ვცხოვრობთ ჩვენ და ყველა ბავშვი რო გაჯეტით არის, გაჯეტებით რო იბადებიან. აი ამ წიგს რო უხსენებ, შეიძლება მშობელმა გითხრას რომ აი მე ღმერთო ეს შეუძლებელია. აი ამას როგორ ვიზამ? როგორ მოვაშორებ გაჯეტს ჩემ შვილს? საქმე რა შეიცი? სალომე. ეს წიგნი არის დაწერილი იმისთვის რომ გამოადგეს იმ მშობელს, რომელსაც მართლა უნდა ბედნიერი შვილის გაზრდა. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრ მშობელს ეს არ უნდა და ამიტომაც აი ეს ნიშა სოფლიოს მასშტაბით ევროპაში და ჩრდილოეთ ამერიკაში ხო რომელსაც ქვია parenting ძალიან პოპულარულია უამრავი მილიონობით წიგნი იყიდება ყოველ წელს მაგრამ ეს ბაზარი გადაჯერებულია ისეთი წიგნებით როგორებიც არის მაგალითად როგორ დავსაჯოთ ბავშვი სტრესის გარეშე, როგორ ველაპარაკოთ ბავშვს ისე რომ გაგვიგოს, როგორ ვუყვიროთ ისე რომ ანუ ეს უარყოფითი წიგნები, რომლებიც აი თავ ძირშივე არასწორია, ეს ერთი სეგმენტია. მეორე არის წიგნები, რომლებიც ძალიან კარგ რჩევებს იძლევა,
მაგრამ იძლევა ძალიან ეხება მარტო ძალიან ვიწრო თემატიკა აქვს. მაგალითად, ეხება მარტო ყვირილს, ეხება მარტო ცემას, ეხება მარტო, ვთქვათ, შფოთვებს ბავშვებს შორის, ან არის ესეთი წიგნი, მაგალითად, ეხლა ხანს გამოვიდა შფოთვითი თაობა, თუ ესე ითარგმნება, anxiety generation. შფოთვარე თაობა, რომელიც აი ამ დღევანდელ რეალიებს ეხება, თუ რატო შფოთავენ ბავშვები, მაგრამ ჩემი წიგნი გამოირჩევა ერთი რაღაც, მე უბრალოდ ამას მინდა ხაზი გაუსვა. კი, აუცილებლად. ამას წინათ ხელოვნურ ინტელექტს ველაპარაკე და ძალიან გამიხარდა, რომ ზუსტად იმას გაუსვა ხაზი, რაც მე ვიცოდი, რომ ესე იყო რა. რომ ეს წიგნი გამოირჩევა ორი რამით. ერთია ის, რომ ეს არ არის უბრალოდ ერთ-ერთი მორიგი წიგნი, რომელიც ბავშვის აღზრდას გვასწავლის. ეს არის ამ წიგნში მოცემულია ახალი პარადიგმა. მათ თუ დააკვირდებით, გადახაზულია აღზრდა და თავისუფლება არის გამოტანილი პირველ ადგილზე. და ეს შემთხვევით არ არის. იმიტომ რომ ამ წიგნში არის იდეა, რომ ბავშვი რომ სულიერად ფსიქიკურად ჯანმრთელი გაიზარდოს, 4 რამ არის საჭირო. უპირობო სიყვარული, უპირობო პატივისცემა, უპირობო თანასწორობა და უპირობო თავისუფლება. აქედან მხოლოდ სიყვარულის შესახებ იციან მშობლებმა და ისიც არ ესმით, როგორ შეიძლება იყოს უპირობო. და სამწუხაროდ ძირითადად მშობლებმა არ იციან არც იმის შესახებ, რომ ბავშვს ასევე ჭირდება პატივისცემა, მისი გრძნობების, მისი სურვილების, მისი იდეების პატივისცემა და თანასწორობა. განცდა იმისა, რომ თანასწორია და თავისუფლებას რაც შეეხება, ეს უბრალოდ არის ის იდეა, რომელზეც წარმოდგენა არ აქვს ჯერჯერობით. და ამაზე მინდა რომ ვილაპარაკოთ რა ძირითადად და ეხლა უბრალოდ დავამთავრებ წიგნთან დაკავშირებით. ანუ ეს არის ახალი პარადიგმა. ბავშვის თავისუფლება არის ის, რაც გაუგებარია დღევანდელი მშობლებისთვის, დღევანდელი განათლების ინსტიტუციებისთვის, უბრალოდ უცხოხილია რა ბავშვის თავისუფლება. ნუ ეხლა კი ფერადკანიანების თავისუფლებამდე მივედით, ქალების თავისუფლებამდე მივედით, მაგრამ ბავშვის თავისუფლებამდე ვერ მივედით ჯერ. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ბავშვს თავისუფლება არ ჭირდება. და ანუ ეს არის ახალი პარადიგმა და მეორე რაც აქვს ამ წიგს, რაც გამოარჩევს ამ ბაზარზე. და ეხლა მე სხვათა შორის ვთარგმნე უკვე ვთარგმნე ინგლისურად და რა ვიცი, იმედი მაქვს რომ მალე გამოვა ინგლისურად. ეს არის უნივერსალურობა. ანუ პრაქტიკულობა და უნივერსალურობა. ანუ აქ მოცემულია, არ ვიცი, რამდენიმე ასეული თავი რომელიც თითოეული თავი ეხება თითოეულ პრობლემას, რომელსაც შეიძლება წააწყდეს მშობელი. რავი, დაწყებული ჩასახვიდან დამთავრებული გარდატეხის ასაკის პრობლემებით, ეგრეთ წოდებული გარდატეხის ასაკის პრობლემებით. და უნივერსალურობა მდგომარეობს იმაში, რომ თუ სხვა წიგნები ამ თემაზე ეხება ერთ თემას, ერთ საკითხს ან ორ საკითხს, აქ ყველაფერია მოცემული. ანუ მშობელს შეუძლია თავიდან ბოლომდე ნებისმიერ სიტუაციაში ამ წიგნს დაეღრდნოს. და ძალიან პრაქტიკულია. მე ვფიქრობ აპლიკაციის გაკეთებასაც. ელექტრონული ვერსია რო იყოს. რომ ტელეფონში კონდეს ადამიანს და ვთქვათ, აი ბავშვმა ვთქვათ სიტყვაზე რაღაცა მაღაზიაში ფეხები დააბაკუნა და გაჭირვეულა და რაღაცა მოხდა. ხო, იქვე აპლიკაციაში შეიყვანოს კოდური სიტყვა და წაიკითხოს ერთი აბზაცი ან მაქსიმუმ ერთი გვერდი და მიხვდეს რა უნდა გააკეთოს ამ სიტუაციაში. კი, ან მაგალითად ბავშვს აბულინგებენ სკოლაში. ხო, ნებისმიერი აქ რა ვიცი, 100 თავია, რა ვიცი, 500-მდე თავია და ყველა თავი ეხება სხვადასხვა სიტუაციას. და ყველაფერი მიდის თავისუფლებამდე. მარტო თავისუფლებამდე არა, როგორც თქვია, ეს 4 პუნქტია რა, ხო. მაგრამ თავისუფლება არის ის, რაც არ გვესმის. ანუ ჩვენ ლოგიკურ რაღაც კოგნიტიურ დისონანსში ვცხოვრობთ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ზოგადად ადამიანს ჭირდება თავისუფლება, მაგრამ ჩვენ ლოგიკურ კითხვას არ ვსვამთ. როდის იწყება ადამიანი? 18 წლის ასაკში იწყება ადამიანი? არა.
თუ ადამიანს აქვს რაღაც გარკვეული ბუნება და ესეა და ადამიანის ბუნებაზე რა ვიცი დაწყებული პლატონიდან თუ რა ვიცი იმიდან კონფუციდან ლაოძიდან დაწყებული დღევანდელი ფსიქოფილოსოფოსებით და ფსიქოლოგიებით დამთავრებული ყველა მსჯელობს ადამიანის ბუნებაზე როგორია ანუ თუ ჩვენ არ გავიგეთ როგორია ადამიანის ბუნება საერთოდ რას ვაკეთებთ მაშინ საერთოდ რა გვინდა ამ ბავშვისგან იქნებ საერთოდ ვცდებით და ესეც არის სინამდვილეში ადამიანის ბუნებას უნდა ჩავწვდეთ პირველ რიგში რომ გავიგოთ როგორ მოვექცეთ ბავშვს და არის ძალიან მარტივი ამის გაგება სინამდვილეში ანუ შეიძლება ძალიან მრავალმხრივია ადამიანის ბუნება ძალიან რთულია მაგრამ არის რაღაც საბაზისო ძირითადი პრინციპები რომლის დარღვევა ეგრევე იწვევს ტრამვას ეგრევე იწვევს ფსიქიკის გრევას ჩამონგრევას და ეგრევე იწვევს ფსიქიურ აშლილობებს და ერთ-ერთი უმთავრესი ეს სიყვარულთან პატივისცემასთან ერთად და თანასწორობასთან ერთად არის თავისუფლება. აი, ბუნებას რო დავაკვირდეთ. ნებისმიერი ერთუჯრედიანი ამება რო ავიღოთ. ამებას რო ცხელი წყალი დავასხათ, ის იკუმშება. ანუ ყოველ ერთეულს ბუნებაში იქნება ეს, თქვათ, ფრინველი, ცხოველი თუ რაღაც ატომი. ხო, ნებისმიერი ერთეული, რაც არსებობს ფიზიკურ ბუნებაში, ნებისმიერ ერთეულს აქვს სუვერენიტეტის მოთხოვნილება და ესეც უნდა იყოს, იმიტომ რომ ცალკეულ ერთეულებად მაინც ვერ იარსებებენ. და ნებისმიერ, აი უჯრედი, ხო, ვიცით, რომ ძალიან რთული აგებულების არის. აბა ჩავერიოთ უჯრედის უხეშად. ჩავერიოთ უჯრედის შიდა ცხოვრებაში, ხო? ეგრევე იწყება ავადმყოფობები, ეგრევე იწყება რაღაც ცუდი რაღაცეები, ხო? ანუ უჯრედიდან, ატომიდან, ელექტრონიდან დაწყებული ადამიანი დამთავრებული სუვერენობა, დამოუკიდებლობა არის ადამიანის კი არა, თითოეული ფიზიკური ერთეულის უბრალოდ აუცილებელი მდგომარეობა იმისთვის, რომ მან ჰარმონიულად იარსებოს. და ჩვენ ამას არ ვითვალისწინებთ ადამიანის შემთხვევაში. ჩვენ გონია, რომ ეხა ბავშვთან რომ მიხვალ და ეტყვი, რომ აბა ეხა დააგდეგ და წამოდი წავედით. იმას უზარმაზარი სტრესი აქვს ამ დროს. უზარმაზარი რყევები მიდის მის ფსიქიკაში. ის ფიქრობს, რომ ჩემს სურვილებს არ ითვალისწინებენ. ის განიცდის ამას და ჩვენ ვიცით, რომ ბავშვის განცდა არის მილიონჯერ, მილიარდჯერ უფრო დიდი, ვიდრე დიდის განცდა. ხო, ეს ხო ვიცით, ყველა ყოფილ ვართ ბავშვი. ხო? დაწყებული აი ესეთი ისე სხვათა შორის დაგდებული ფრაზებით, რომ შენ რა იცი, ბავშვს რო ეტყვი. დამთავრებული იმითი, რომ ისე ფუნდამენტურად არ ითვალისწინებ მის ნებას. აი მაგალითად, მიყავს ბაღში და არ ეკითხები ის რას იგრძნობს, როგორ იგრძნობს, ტოვებ, ბავშვი იწყებს ბღავილს, გირეკავენ, იქიდან ან არ გირეკავენ, ბავშვმა შეიძლება მთელი დღე იტიროს და ბავშვის საბავშვო ბაღის ამხსნელები იმდენად გაუნათლებლები არიან ბავშვის ფსიქოლოგიაში, რომ ეს არ აწუხებთ, რომ ბავშვი მთელი დღე ტირის. ეს ასეც უნდა იყოს. მოდის დედა როგორ მოიქცა, კარგად მოიქცა. კიტიროდა, მაგრამ არაფერი არ გაუფუჭებია. მეორე დღეს ისევ მიყავს და მე ვიცი შემთხვევები, როცა ბავშვები თვეობით ტიროდნენ და არავის არ მოუვიდა თავში, რომ ეს ბავშვი ამ დროს ისეთ ტრამვას იღებს, რომ 15, 20, 30 წლის მერე შენ ამას შეიძლება მიიყვანოს ნარკომანიამდე, ალკოჰოლიზმამდე, თვითმკვლელობამდე, მიიყვანოს ფსიქიურ აშლილობამდე, დეპრესიამდე და ეს რო ეს მათემატიკური სიზუსტით მუშაობს ფსიქოლოგიაში. აი ამის ცოდნა რეალურად ეს წიგნი არის იმის მცდელობა, რომ ეს წიგნი ეხმობა სიღრმისეულ ფსიქოლოგიას. ნუ სიღრმისეული ფსიქოლოგია ვიცით, ფროიდიდან დაწყებული, იუნგი, მერე ჰუმანისტები, როჯერსი, მასლოუ, მერე იგივე ტრანსპერსონალური ფსიქოლოგია, ანუ ფსიქოლოგია, რომელიც ძალიან ღრმად იხედება ადამიანის ფსიქიკაში.
ეს არის მე მართლა ვამაყობ იმითი და მე მგონია რომ მაქვს ამაყობ მართლა იმითი რომ მოვახერხე რომ აი ეს ურთულესი მასალა სიღრმისეული ფსიქოლოგიის გამეპრაქტიკულებინა. და მართლა და თან ეს წიგნი დაწერილია ისე რომ თითოეულ თავში რაღაცა ფორმით მაინც არის ეს მთავარი პოსტულატები მოცემული. ხო პრაქტიკული რჩევებია, მაგრამ ისე არის დაწერილი, რომ ერთ თავს რო წაიკითხავ, რეალურად მთელი წიგნი იცი. იმიტომ რომ აი ეს სიღრმისეული ფსიქოლოგიის მთავარ დამოკიდებულებას ბავშვთან შეიგრძნობ ნებისმიერი თავით. წლების განმავლობაში, რაც ჩემი საქმიანობა წამოვიწყე სოციალურ ქსელში, მხოლოდ ისეთ ბრენდებთან და კომპანიებთან თანამშრომლობ, ვისაც ვენდობი ან ვისი მომხმარებელიც ვარ. სწორედ ასეთი კომპანია იმედიელი. წლებია ჩემი ჯანმრთელობის დაზღვევას ვანდობ იმედიელს. ვსარგებლობ მათი აპლიკაციით, სადაც ძალიან ადვილად ჯავშნი ვიზიტებს პირად ექიმთან, ან ვიღებ ისეთ მომსახურებას, როგორც არის ანაზღაურება, მიმართვები და ასე შემდეგ. იმედიელი გთავაზობთ ჯანმრთელობის ინდივიდუალურ დაზღვევას UNO-ს. UNO ეს არის დაზღვევა ფიზიკური პირებისთვის, რომელიც შეგიძლიათ მოარგოთ თქვენს პირად საჭიროებებს. UNO-ს აქვს 3 სხვადასხვა პროდუქტი, რომლებიც განსხვავდება ფასით და დაზღვევის დაფარვით და სამედიცინო მომსახურებით. იმედიელში ინდივიდუალური დაზღვევის შერჩევისას შეგიძლიათ დაამატოთ თქვენთვის სასურველი სერვისები, როგორც არის პერსონალური მენეჯერის მომსახურება, ასევე ფიზიოთერაპია და ლაბორატორიული მომსახურებები ნახევარ ფასად. იმედიელი არის დაზღვევა, რომელსაც ირგებთ თქვენ, ასე რომ შეგიძლიათ შეარჩიოთ თქვენზე მორგებული UNO 45 ლარიდან. გადადით ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ბმულზე და დაეზღვიეთ ინდივიდუალურად. რატომ მოგინდა ამ წიგნის დაწერა? ნუ ამას თავისი ისტორია აქვს. ამ წიგნის ყდაზე არის ჩემი შვილი. ხო, ეგ მივხვდი რა შენი შვილი იქნებოდა. იმიტომ არ არის ეს ფოტო, უბრალოდ ძალიან მაგარი ფოტოა და იმიტომ. შენ გადაუღე? არა, მე არ გადამიღე. ხო, მივხვდი. ეს კაი ფოტოგრაფია. ანუ შენ თვითონ არ გქონდა საშუალება, რომ რაღაცა მსგავსი წიგნისთვის ზუსტად ეს იყო აბსოლუტურად მიზეზი, რომ დავინახე, რომ პრობლემები გაჩნდა, დავხედავდი ბავშვის განცდებს და ვერ მივაკვლიე. ხო გეუბნებით, ესეთი უნივერსალური წიგნი არ არსებობს, მართლა არ არსებობს. კი, ან მე რაც წავიკითხე, დავრწმუნდი ამაში. ხო, რაღაცები მოვინიშნე. ყვირილზე მინდა ვისაუბროთ აუცილებლად. აი შენ როცა საუბრობ, რა არის ის 4, ეს იგი უპირობო სიყვარული, პატივისცემა, თანასწორობა და თავისუფლება. ხო, აი ყვირილი რას ნიშნავს? აი მე სულ ვფიქრობ ხოლმე, რომ ის დედა, რომელიც არის სიტყვაზე 30 წლის, აი 30 წლის მეგობარს უყვირებს. აი შეგიძლია რომ 30 წლის შენს მეგობარს, შენს თანატოლს ზუსტად. უყვირო? ზუსტად. მე საერთოდ გონია, რომ მეგობრობა არის ერთადერთი მდგომარეობა ორ ადამიანს შორის. ურთიერთობის ერთადერთი ფორმა, რომელიც არის აბსოლუტურად სწორი. იმიტომ რომ ის რა არის, ჩვენ ვართ რაღაც როლებში. მშობლის როლი, დედის როლი, მამის როლი, შვილის როლი, შეყვარებულის როლი და ამ როლებს მოყვება ინსტრუქციები. ხო, რომ აი შეყვარებული ესეთი უნდა იყოს, ამას უნდა ითხოვდეს, ესე უნდა გააკეთოს, ისე და ეს ხო ყველაფერი პირობითობაა, ურთიერთობა უნდა იყოს ცოცხალი. ცოცხალი ურთიერთობა ნიშნავს, რომ მე შენ როლიდან ფიქსირებული როლიდან კი არ გელაპარაკები. იმიტომ მე თუ ფიქსირებული როლიდან გელაპარაკები, სიცოცხლე ისეთი რაღაც არის, რომ შეიძლება ძალიან მოულოდნელი კუთხით გეჩვენოს და შენ თუ ერთი ფიქსირებული კუთხით უყურებ, შენ უკვე დესპოტურად ექცევი ამას. შეზღუდული გადა. ზღუდა. ადამიანი მოდის რაღაც ემოციას გიზიარებს და შენ იმის გამო რომ დედა ხარ, შეყვარებული ხარ, უფროსი ხარ, შენ არ გინდა იმის მიღება. უი, რა კაი რაღაც. მიღება არ გინდა, იმიტომ რომ ეს შენს როლს რაღაცნაირად ხელსუშლება და ხელსუშლის. ხელსუშლის. ხო. აი მაგალითად ეხლა მეგობარმა რომ მოგიყვეს რომ სხვა მეგობართან ერთად დრო გაატარა. მეგობარი ხო არ ეჭვიანობს. შეყვარებული ეჭვიანობს, იმიტომ რომ შეყვარებულს მთელი გეგმები აქვს აწყობილი. იქ რომ რაღაცა ცოლად უნდა მოგიყვანოს. მართალი. ანუ ხო და ესევეა დედის და მამის როლი.
ჩვენ არ უფიქრდებით საბაზისო რაღაცეებს, რაზე დგას ჩვენი ცნობიერება. მაგალითად, დედის და მამის როლი, კი, ჩვენ ვიცით, რომ მამა ესეთი უნდა იყოს, საიდან ვიცით? ვიცით, რაღაც ეს არის რაღაც სრულწმენების კრებული, რომელსაც რეალობასთან და სწორ დედობასთან და სწორ მამობასთან არავითარი კავშირი აქვს. მაგალითად, მამა უნდა იყოს მკაცრი. რას ნიშნავს? რა სისულელეა? რატო უნდა იყოს მკაცრი? ცუდია სიმკაცრე. სიმკაცრე ეგრევე ანადგურებს იმის განცდას ბავშვი რო უყვართ, რო პატივს ცემენ, რო თანასწორები არიან და რო თავისუფლება ყველაფერს ანადგურებს. ეგრევე ტრამვის წყაროა, რა სიმკაცრე, რა საჭიროა. არაფერ. აი ეს არის, იცით რა არის? რა კუთხიდანაც არ უნდა მიუდგეთ, ჩვენ სულ ვეჯახებით ერთ რაღაცას. ჩვენ ვეჯახებით იმას, რომ ჩვენ კი არ ვაზროვნებთ. ჩვენ ვართ დახიპნოზებულები და ჩვენ სოციალური ჰიპნოზის ქვეშ ვიმყოფებით და ეს სოციალური ჰიპნოზი არ გვაძლევს საშუალებას, რომ ობიექტურად დავფიქრდეთ. რა არის კარგი ბავშვისთვის და რა არის კარგი ცუდი ბავშვისთვის, იმიტომ რომ ეს სოციალური ჰიპნოზი მაგალითად ჩვენი წარმოდგენები განათლებაზე, დედობაზე, მამობაზე იმდენად ჩაბეჭდილია ჩვენში, რომ ჩვენი იდენტობა დგას ამაზე. იდენტობასთან კონფლიქტში შესვლა ადამიანს არ უნდა. ეს უკანასკნელია, რაც ადამიანს შეუძლია. ხო, იმიტომ რომ თავზე დაენგრევა მთელი ყველაფერი. მე ვინ ვარ? ესე იგი დებილი ვარ, მე არ ვცოდნია რა არის დედობა? ესე იგი მე არავინ არა ვარ, ვერაფერი ვერ გავიგე, ეგრევე ფსიქიკა იწყებს წინააღმდეგობაში გადასვლას. მეორე, რის გამოც წინააღმდეგობაში გადადის ფსიქიკა არის ის, რომ მე რომ ვაღიარო, რომ ესეთი დედობა, რომელიც მე სოციუმმა მასწავლა, არასწორია, ესე იგი მე სოციუმთან უნდა შევიდე ამის შემდეგ კონფლიქტში. ან ჩემს მშობლებთან, რომლებმაც მასწავლეს ეს სკოლასთან, სხვა მშობლებთან, მთლიანად სოციუმთან და ეს ყველას არ შეუძლია. ჯერ ერთი ამას პირველ რიგში ჭირდება გაცნობიერება. ხო. და როგორც წესი მშობლები გაუცნობიერებლად ზრდიან თავის შვილებს. რა თქმა უნდა და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე, რომ ჩვენ რომ გავიგოთ რა არის სწორი დედობა და სწორი მამობა და სწორი განათლების სისტემა, ჩვენ უნდა დავიწყოთ ისეთი კრიტიკული აზროვნება, რომელიც აქამდე არ გვინახავს. არადა ეს რო არ გავაკეთოთ, ჩვენ გავაგრძელებთ იმ ჯაჭვს, სადაც ერთი თაობა ანადგურებს მომდევნო თაობის ფსიქიკას, გამოდიან რა ვიცი, 1000 გვარი დაავადებებით სავსე შევხედოთ ჩვენ ცხოვრებას. ყველა ადამიანი, ვისაც კი ვიცნობ, ან არის ფსიქიური აშლილობებით, ან არის დეპრესიაში, ან არის ალკოჰოლიკი, ან არის ნარკომანი, ან არის შეუმდგარი. ხო. ანუ საქართველოში ძალიან ძნელია ფსიქიურად ჯანმრთელი ადამიანი რომ მოძებნო, განსაკუთრებით მამაკაცებში. იმიტომ რომ მამაკაცებზე წნეხი ძალიან დიდია, ბევრად დიდია და ქალს კიდე თავის ემოციებთან ურთიერთობის რაღაც დონეზე უფლება ეძლევა. კაცს საერთოდ არ ეძლევა არაფრის უფლება. ამ ხრივ მე ვთვლი, რომ კაცი ბევრად უფრო დაჭაგრულია და ბევრად უფრო მეტ დაავადებას ხედავთ კაცებში. კი, მე ვიძახი, რომ კაცების გაძლიერებაზე უნდა ვიზრუნოს, ქალების გაძლიერებაზე კი არა. ხო, იმიტომ რომ წარმოიდგინე, ფსიქიკა დაზიანებული გაქვს. ვერ ხედავ ამას, ვერ აღიარებ თუ ხედავ. ვერ აღიქვამ ამ დროს გაქვს ვალდებულება სოციუმის წინაშე, რომ უნდა იყოს კაცური კაცი, ვაშკაცი, ქუჩაც უნდა იცოდე, იქ ოჯახიც უნდა არჩინო. ხუთოსანიც უნდა იყოს, ყველაფერი უნდა იყოს. ოჯახიც უნდა არჩინო, ამ დროს ოჯახის რჩენის საშუალება არ არის, ქვეყანა დაანგრეულია. ასე შემდეგ, ხო? ანუ აზროვნება არის აუცილებელი და შეიძლება რომ არ დაველოდო კითხვას და გავაგრძელო ძალიან კარგი თემა. ეს აზროვნება რომ ტოტალურად გვაკლია, ეს მარტო ქართველებში ეს არის უბრალოდ ძალიან ჰიპერტროფირებული, თორე ეს არის მსოფლიო პრობლემა. და ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ ჯერ კიდევ პლატონი ის უდიდესი
პლატონი, რომლის აზროვნებაზეც დგას ეს ცივილიზაცია, აი ეს პლატონი მიხვდა თავის დროზე, რომ მექანიკური სწავლება, ცოდნის მექანიკური გადაცემა იძლევა დეგრადირებულ ადამიანს. სწავლა არ არის ისეთი მარტივი პროცესი, რომ მექანიკურმა დაზუთხვამ მასალის მოქცეს ჰარმონიული განვითარებული ადამიანი. ხომ? ეს ამას მიხვდა პლატონი და ამიტომაც იმუშავა ამ საკითხზე და ვიცით ყველამ ეს პლატონის ცნობილი გამოქვაბულის ისა, რა ქვია, ალეგორია და ამბობს ეს რაღაცას ადამიანი, რომ ჩვენ ყველანი ვიმყოფებით გამოქვაბულში და კედელზე უყურებთ რაღაცა მოლანდებებს, აჩრდილებს, რომლებიც კედელზე ჩანს, იმიტომ რომ ცეცხლიდან აირეკლება და ჩვენ ეს გონია რეალობა. ეს არის მეორადი რეალობა და არის ილუზორული, არარეალურია. მაგრამ ყველაფერი ისეა მოწყობილი, რომ ჩვენ წარმოდგენაც არ გვაქვს, რომ რეალური სამყარო არსებობს. და ეს ყველაფერი დაკავშირებულია სწორედ ამ მექანიკურ სწავლებასთან, რომელიც ადამიანს არ ასწავლის რეალობის შეცნობას. ანუ არ ასწავლის იმას, რასაც პლატონის ენაზე ქვია დიალექტიკა, ანუ რასაც ფილოსოფიის ენაზე უпростоრად, ანუ რეალური კითხვების დასმა და გამოკვლევა ლოგიკური აზროვნების გზით, გამოკვლევა თუ როგორია სამყარო და უბრალოდ მექანიკური მიღება იმ რეალობისა, რომელსაც გთავაზობენ. ხომ? და ამის შემდეგ და პლატონი ესე მერე აყალიბებს რამოდენიმე საფეხურს, რომ როგორი უნდა იყოს განათლება და რამოდენიმე საფეხურია და ერთ-ერთი საფეხური არის სწორედ ეს დიალექტიკა, სწორედ ეს იმის აზროვნების სწავლება. იმის საპირისპიროდ, რომ მექანიკურად რაღაც ინფორმაცია ჩაუდოთ თავში ადამიანს. და პლატონი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ თუ აზროვნებამდე არის კიდე ის ასაკი, სადაც ბავშვი პირდაპირ იღებს ინფორმაციას მითების სახით, ზღაპრების სახით, ისტორიების სახით. და პლატონი, რომელმაც ნახა ამ დემოკრატიულმა სოციუმ საზოგადოებამ როგორ იმსხვერპლა უდიდესი ადამიანი სოკრატე, მისი მასწავლებელი, აყალიბებს ესეთ თეორიას, რომ შეშინებული იმითი, რომ შეიძლება აზროვნების სწავლებამ გამოიწვიოს ქაოსი, ამბობს ესეთ რაღაცას თავის რესპუბლიკაში, როცა სახელმწიფოს თეორიას აყალიბებს, როგორი უნდა იყოს სახელმწიფო, ამბობს ესეთ რაღაცას, რომ უნდა იყოს რამოდენიმე ეტაპი, პირველ ეტაპზე არ უნდა ისწავლებოდეს ყველა მითი, უნდა იფილტრებოდეს და პირდაპირ მოუწოდებს, რომ ისეთი გენიალური საგანძური რაც არის სოფლიო ლიტერატურის ჰომეროსი და და მითოლოგია ბერძნული უნდა აიკრძალოს, იმიტომ რომ ხედავს და ხვდება, რომ მითები და ისტორიები პირდაპირ ლოგიკის გაუვლელად პირდაპირ ეხება ადამიანის სულს და აფორმირებს ადამიანის სულს და ამბობს, რომ აი ესეთი მითები, სადაც ღმერთები ამორალურად იქცევიან და ტირიან და რაღაცა გმირები, რაღაცა გმირობის მაგივრად ცუდად იქცევიან, ესეთი მითები არ უნდა ისწავლებოდეს. უნდა ისწავლებოდეს მარტო მორალური მითები. იმიტომ რომ ამას ყლაპავს ადამიანი, დაუღეჭავად, გაუაზრებოთ. შემდეგ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ გიმნასტიკა, იმიტომ რომ ჯანმრთელი და ძლიერი სხეული იძლევა იმის გარანტიას, რომ სული არ დაკნინდეს. ის თავის თეორია აქვს რა. და შემდეგ აი ეს მათემატიკა, ასტრონომია და ესეთი რაღაცეები, რაც პლატონისტვის უბრალოდ ტექნიკური საგნები არ არის, ეს არის პლატონისტვის სამყაროს აბსტრაქტულად
შემეცნების საშუალება, ეს უკვე მაღალი დონეა და უფრო მაღალი დონეა უკვე დიალექტიკა, უკვე ლოგიკური აზროვნება. და მაგრამ ამბობს ესეთ რაღაცას, რომ დიალექტიკამდე ყველა არ უნდა მივიდეს. იმიტომ რომ ყველა რო გახდეს ფილოსოფოსი და ყველამ სახელმწიფო ვერ შედგება. იმიტომ რომ თუ ყველა ფილოსოფოსია და ყველაფრის შესახებ კითხვებს სვამს, ანუ კითხვების დასმის სწავლება, აზროვნების სწავლება ნიშნავს, რომ ადამიანს ადრე თუ გვიან იმ სისტემის მიმართაც გაუჩნდება კითხვები, ანუ ყველაფრის მიმართ თუ გაუჩნდება, სისტემის მიმართ რატო არ გაუჩნდება, ხო? ანუ ვეღარ დაიმორჩილებ ადამიანს. ხო, და იმისთვის რომ იყოს რაღაც წესრიგი, აყალიბებს ესეთ არისტოკრატულ რაღაც იერარქიას, სადაც აზროვნებას სწავლობენ მარტო უმაღლესი იერარქიის წარმომადგენლები და დაბალი იერარქიის წარმომადგენლები აზროვნებას არ სწავლობენ. და უფრო მეტიც არის ესეთი კარლ პოპერი, მე-20 საუკუნის მკვლევარი და უდიდესი მოაზროვნე, რომელიც ძალიან სერიოზულად აკრიტიკებს პლატონს და ამბობს, რომ პლატონი რეალურად აყალიბებს ტოტალიტარულ რეჟიმების თეორიას რა და ხელს უწყობს ასეთი რეჟიმების განვითარებას. იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ ამ დაბალ ფენებს მაგალითად აი გუშაგებს რაღაც ისეთ ჩვეულებრივი მექანიკური სამუშაოების შემსრულებლებს და ვინც სისტემას პოლიციელებს და ასე გაძლიერებს, არ უნდა ქონოდათ პლატონის სახელმწიფოში ოჯახის ყოლის უფლება. არ უნდა ქონოდათ. და შვილის ყოლის უფლება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი უნდა ყოფილიყვნენ, ესე ვთქვათ, ანუ ისინი ამ შემთხვევაში ისინი იქნებოდნენ ოჯახების ერთგულები და არა სახელმწიფოს ერთგულები და აი ასე შემდეგ, მოკლედ სრული ტოტალიტარიზმი ყალიბდება, მაგრამ პლატონი უბრალოდ ცდილობდა, რომ როგორღაც შეენარჩუნებინა ბალანსი თავისუფლებასა და წესრიგს შორის. და ეს დილემა უდგას კაცობრიობას დიდი ხანია. რა ვიცი, ძველ ეგვიპტეშიც იდგა ეს დილემა და ყველგან, სადაც სოციუმი გაჩნდა, ყველგან ეს დილემა იდგა და პლატონმა ესე გადაწყვიტა, რომ მოდი აი ეს ნაღები საზოგადოება იყოს მოაზროვნე და დანარჩენები იყვნენ უბრალოდ აი ამ წესრიგის ისა. და ეხლა ჩვენ ეს სიველურად გვეჩვენება, მაგრამ სინამდვილეში პლატონის თეორიაზე დგას დღევანდელი სახელმწიფო. არაფერი არ შეცვლილა. ხო. იმიტომ რომ დღევანდელ სისტემას თუ დავაკვირდებით, როგორია განათლების სისტემა მთელ მსოფლიოში, ის გვაძლევს მექანიკურ ცოდნას. ის გვაძლევს იმას, რასაც პლატონი აკრიტიკებდა. ის და მექანიკური ცოდნა რას იძლევა? შენ იღებ რაღაც რაოდენობის ინფორმაციას და იმდენად მექანიკურად იღებ, რომ ეს აბსოლუტურად გიკლავს აზროვნების უნარს. უბრალოდ შეუძლებელია შენ 12 წლის მანძილზე და მერე კიდე 5 წლის მანძილზე უნივერსიტეტში რომ იზუთხავ რაღაცეებს, შენი ტვინი ტვინს ესეთი თვისება აქვს, მას არ შეუძლია არ განდევნოს ის და ატროფირება არ მოახდინოს იმისი, რაც არ მეორდება და რაც არ კეთდება, რაც არ აკეთებინებენ, ხო? თუ შენ მუდმივად იზუთხავს, ის ანვითარებს დაზუთხვის უნარს და მას ატროფირდება აზროვნების უნარი. და შენ გამოდიხარ ესეთი რაღაც გარკვეული ცოდნის მქონე, კონკრეტული რაოდენობის ცოდნის მქონე ადამიანი და ეს იმის დამიხედვით თუ რამხელა ცოდნა გაქვს, შენ გაქვს ბილეთი ცხოვრებაში. რომ თქვა თუ დიდი ცოდნა გაქვს, რაღაც უფრო დიდ თანამდებობაზე ხარ და ასე შემდეგ და განათლების სისტემა ისევე როგორც პლატონის დროს დღესაც განიხილება არა როგორც საკუთარი თავის და სამყაროს შემეცნების საშუალება, არამედ როგორც ბილეთი ცხოვრებაში, არამედ როგორც იერარქიის საფეხურზე რაღაც ადგილის დაკავების საშუალება.
მაშინ როცა მთავარი არის მაშინ როცა მთავარი შენი თავის და რა თქმა უნდა სამყაროს მთავარი არის ბედნიერება, მთავარი არის კარგად ყოფნა. ეს ბუდადან დაწყებული სემ ჰარისით დამთავრებული თანამედროვე ფილოსოფოსით, რომელმაც დაწერა აი ეს კარგად ყოფნის თეორია, ბუდას მთავარი თვისებების არის არგუმენტი არის, რომ აი მე მედიტაციას ვაკეთებ და კარგად ვარ. და ბუდადან დაწყებული სემ ჰარისამდე, რომელმაც ამას წიგნი მიუძღვნა, ხო? და თქვა, რომ რა არის კრიტერიუმი ჭეშმარიტების. ბოლო-ბოლო საბოლოო ჯამში ვერ პოულობთ კრიტერიუმს გარდა ტანჯვის და კარგად ყოფნის. თუ რაღაცა გაყენებს ტანჯვას, ესე იგი ის ცუდია. და თუ რაღაცას ხდის კარგად, ესე იგი ეს კარგია. შენთვის ეს ძალიან მარტივია, ხო? და ჩვენ განათლების სისტემა ისე ავაწყეთ თანამედროვე ცივილიზაციამ, რომ ის ადამიანს ხდის ცუდად. ანუ ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა ზიანდება სერიოზულად ესეთი განათლებით. და ამაზე მე მგონი ყველა მშობელი უნდა დაფიქრდეს და ანუ რისი თქმა მინდა, რომ ისევე როგორც სოკრატეს დასჯის შემდეგ პლატონს შეეშინდა და აი მისთვის ეს უსაფრთხოება უფრო მნიშვნელოვანი გახდა, ასევე დღევანდელი სოციუმი უსაფრთხოებას წირავს თითოეული ბავშვის ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობას. ხო, მაგრამ ამას სადამდე მივყავართ? ამას მივყავართ იმ შიზოფრენიულ სოციუმამდე, რომელშიც ვართ. ხო, მაგრამ ეს ხო დილემა, რაჯობია უსაფრთხოება, ანუ გავნადგურდეთ. საქმე რაშია, იცი რომ აი ეს პლატონიდან დაწყებული, აი ეს იდეა, რომ იმისთვის რომ შევინარჩუნოთ სოციუმის წესრიგი, ამისთვის გვჭირდება რომ 20% იყოს კარგად და 80% ცუდად, 20% იყოს მოაზროვნე და 80% იყოს არამოაზროვნე, ეს თეორია სულ გაყვება წითელ ხაზად მთელს ისტორიას. და ჩვენ რო გონია და ღრმად სამწუხაროდ არ ვიხედებით ღრმად ძალიან ხშირად რაღაც ნიუანსებში, თანამედროვე ამერიკაშიც კი, რომელიცაც მოაქვს თავი დემოკრატიის ბურჯად, იყვნენ მოაზროვნეები, ჯონ დიუი მაგალითად და უпростоრად ჯონ დიუი იყო ამის ოპონენტი, დამავიწყდა იმის სახელი ვინც იყო. ედვარდ ბერნეისი მაგალითად და კიდევ იყვნენ მოაზროვნეები, რომლებიც ღიად ამბობდნენ, რომ ჩვენ ხალხს ვერ მივცემთ აზროვნების საშუალებას და რეალური გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას. იმიტომ რომ მაშინ ქაოსი იქნება და ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ და უნდა იყოს მოაზროვნე ელიტა, რომელიც ხალხს მოექცევა როგორც ხრებს, მაგრამ მიცემს იმ ილუზიას, რომ თითქოს ისინი თავისუფალ არჩევანს აკეთებენ. საფრთხოთ არიან. ხო. არა და იმ ილუზიას, რომ თავისუფლები არიან. ხო, ეგ მთავარია, რომ აი ხო, შენ ხარ თავისუფლი. დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრობ. და მთელი ეს რეპრესიული სისტემა, რომელიც უძველესი ეგვიპტიდან და შუმერიდან და ბაბილონიდან დაწყებული დღემდე სტრუქტურა არ შეცვლილა, უბრალოდ გადაერქვა სახელები და დღეს ქვია დემოკრატია. მთელი ეს სისტემა დგას განათლებაზე, ანუ ბავშვის ფსიქიკის დანგრევაზე. და ეხლა ბევრად უფრო გამძაფრებულია ეს, იმიტომ რომ მე-17-18 საუკუნიდან მოყოლებული როდესაც შეიქმნა უშუალოდ ეს ტექნიკა, საკლასო საგაკვეთილო სისტემა, იან კომენსკის, ანუ პლატონმა შექმნა აი ეს არასწორი განათლების იდეა და კომენსკიმ შექმნა ტექნიკა. როგორ უნდა ეს არის brainwashing-ის ტექნიკაა რეალურად, როდესაც შენ ზიხარ 20 თუ 40 სხვა ბავშვთან ერთად და შენ გამუდმებით ჩაქჩიჩინებენ რაღაცას და შენ არ გაქვს იმ ინფორმაციის გაკრიტიკების უფლება, რასაც ჩაქჩიჩინებენ, შენ გაქვს უფლება მხოლოდ რომ დაიზუთხო და დაეთანხმო, შენ გაქვს უფლება, არა გაქვს უფლება რომ კრიტიკულად შეხედო იმ სისტემას, რომელშიც ხარ, იმ მეთოდს, რომლითაც გასწავლიან. აი შენ ბავშვი ხარ, მაგრამ მშობელსაც არა აქვს ამის უფლება. მშობელსაც არა აქვს და არა გაქვს უფლება რომ გააკრიტიკო თვითონ მასწავლებელი, დირექტორი, ან უბრალოდ კრიტიკულად შეხედო, ან შეეწინააღმდეგო და უთრავ ეს შეიძლება ესე არ არის, იცი, მე ესე ვფიქრობ. ეგრე არა, მე სხვანაირად ვფიქრობ, არ გაქვს ამის უფლება. ანუ ეს არის
სრულიად ტოტალიტარული სისტემა. იმას, რასაც ჩვენ სკოლას ვეძახით და მოდი დაუბრუნდეთ ახლა ჰიპნოზს. ახლა მე რაც გავაჟღერე, შეიძლება ვიღაცას უგრძნია, მაგრამ ჩვენ ფიქრის უფლებასაც კი არ ვაძლევთ ჩვენ თავს. იმდენად ძლიერია სოციალური ჰიპნოზი, რომელიც გვეუბნება, რომ სკოლა არ გააკრიტიკო და ძალიან ბევრი მშობლისგან მსმენია, რომ აი ესე როცა აი ამას ხსნი, მეუბნებიან, რომ ვაიმე, აბა მე სისტემას ხო ვერ შევცვლი და პირველი ეს მოდის და ამაზე დავფიქრდეთ, მოდით. სკოლა ხო არ არის მაგალითად სიტყვაზე რაღაცა სტალინის და ბერიას ისა საბჭოთა კავშირის რაღაცა იდეოლოგია. სადაც შენ ამ იდეოლოგიას თუ გააკრიტიკებდი, უბრალოდ დაგხრეთდნენ. სკოლა ხო რაღაც ისეთი უნდა იყოს, რაც უნდა იყოს რაც არ უნდა იყოს ესეთი რეპრესიის საგანი, ხო? მაგრამ არის. რატომ არის? რატომ გვეშინია და ვერც კი უშვებთ? სწორედ ზუსტად ამას მეუბნებიან ხოლმე მშობლები, რომ მე ხო ვერ შევცვლი ამ სისტემას, მე ხო ვერც ხო წარმოუდგენელია ჩვენთვის სკოლის, რატოა წარმოუდგენელი? იმიტოა წარმოუდგენელი, რომ აი ეს ფსევდო-დემოკრატია, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და ეს რეპრესიული ავტორიტარული სისტემები მთელ მსოფლიოში ზუსტად სკოლაზე დგას. იმიტომ რომ ბავშვს თუ არ გამოათაყვანებ, შენ ვერ შექმნი ამ სისტემას. შენ თუ ბავშვს ასწავლი აზროვნებას, ის დაგისვამს კითხვებს, რომ იცი რა, თუნდაც ნებისმიერ რამეზე, მაგალითად იმაზე, რომ აი მე მაგალითად მეცინება ხოლმე, როდესაც ამერიკელებს ყველას შეიძლება ელაპარაკო თავისუფლად ამერიკის საარჩევნო სისტემაზე, რომელიც აშკარად რაღაცა არასწორია, მაგრამ ამერიკელს თუ დაუწყებ ლაპარაკს, აფეთქდება, ანერვიულდება და დაიწყებს იმას, რა ქვია. ხო, იმიტომ რომ ეს რაღაც ეროვნული, ნაციონალური, ეს ძალიან დიდ მძაფრ ემოციებთან არის. ხო და ემატება ეს ემოციური ბმა. იგივეა ნებისმიერ რამეზე, აი ევროპელიც იგივეა, თუ კი რაღაც ევროპულ სისტემაზე დაუწყებ ლაპარაკს. კიდე შენი გამოსავალი რა არის? შენი შვილი გამოსავალი არის ზუსტად ახალი პარადიგმა, იმიტომ რომ დღევანდელმა კაცობრიობამ ამოწურა თავისი თავი. ჩვენ ხედავთ, რომ სულ უფრო და უფრო დესტრუქციული ხდება. წარმოიდგინე, 70-იან წლებში გადავლახეთ ზღურბლი, როდესაც ის წერტილი, საიდანაც უკან დაბრუნება შეუძლებელია გარემოს დაბინძურების. და დღეს ყველა მიცის, რომ სულ რაღაცა 2-10 ათეული წელი გვაქვს დარჩენილი, სანამ ეს აისბერგები დადნება და თავზე აგვემხობა ყველაფერი და მიუხედავად ამისა, მაინც არაფერს არ აკეთებს ადამიანი, იმდენად არასწორია სისტემა. და რა ვიცი, მე ვინ წარმოიდგენდა, რომ დღეს კიდე დაიწყებოდა ომები, რომლებიც აი აგერ ჩვენ თვალწინ ერთ-ორ წელიწადში რამოდენიმე მილიონი ადამიანის ცხოვრებას შეიწირავდა და ეს გრძელდება კიდე ეს ომების აფეთქების ხანაში ვართ ახლა. ხო? და მე-20 საუკუნეში თუ კიდევ იყო ილუზია, რომ ომები იწყება არა ფსიქიური აშლილობების გამო, არამედ იდეოლოგიების და ტერიტორიების გამო, დღეს უკვე აშკარაა, რომ ომები იწყება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ადამიანები ვართ გიჟები. უკრაინაში დაიხოცა რამდენი მილიონი ადამიანი მხოლოდ იმიტომ, რომ პუტინი არის რეალურად შიზოფრენიკი, შეპყრობილი პარანოით, არაჯანსაღი ფსიქიკის პატრონი და იგივე ხდება ირანში დღეს, იმიტომ რომ პლანტიმეთკი ტრამპი არის შეპყრობილი ნარცისიზმით და რა ვიცი, მთელი მსოფლიო მის დიაგნოზებზე ლაპარაკობს. სერიოზული ფსიქოლოგები ლაპარაკობენ და არის სერიოზული განხრა სოციალურ ფსიქოლოგიაში, რომელიც დაწყებული გუსტავ ლებონიდან, რომელსაც აღწერილია ბრბოს ფსიქოლოგია და დღეს თანამედროვე ფსიქოლოგები ძალიან აქტიურად იკვლევენ ამ თემას, თუ რამდენად მუშაობს ტრამვა სოციუმის ცხოვრებაზე და ძალიან მაგრამ მოქმედებს. იმიტომ რომ ჩვენ მთელი სოციუმი შედგება ადამიანებისგან და ადამიანები დაავადებულები ვართ. 1000 გვარი და მთავარი დაავადება არის ძალაუფლებისკენ სწრაფვა. და ეხლა უყურეთ როგორ არის ეს განათლებასთან კავშირში.
ჟან-ჟაკ რუსოს აქვს ეს იდეა, სხვათა შორის ჯერ კიდევ მე-18 საუკუნეში, რომელმასაც აქვს ესეთი წიგნი ემილიანუ განათლება, რომ თუ ბავშვს მივცევთ თავისუფლებას, ის აღჭურვილი ხდება ძალაუფლებით თავის სამყაროში. ის უკვე ძლიერია და არ აქვს სისუსტის კომპლექსი. შესაბამისად აღარ აქვს შიშების. ეხლა მე უფრო ფსიქოლოგიურად ხსნი რუსოს უფრო მარტივად აქვს რა. რუსო ამბობს რომ თუ ადამიანს ბავშვს უფრო სწორად თუ ბავშვს მივცემთ თავისუფლება, მას აღარ აქვს სწრაფვა რომ დაიმონოს სხვები. და ეს მართლა ძალიან ღრმა ფსიქოლოგიური აზრია, მე მიკვირს საიდან მივიდა მაშინ რუსო აქამდე, იმიტომ რომ ფსიქოლოგია მაშინ როგორც ესეთი არ არსებობდა, უბრალოდ დაკვირვებით მივიდა, იმიტომ რომ დაინახა რომ როდესაც ბავშვს აძლევ თავისუფლებას, ის თავის დათრგუნულობისგან თავისუფლდება. თავისუფლდება იმ განცდისგან, რომ მას იმონებენ. და ის ვეღარ ხდება ჩათრეული ამ სადომაზოხისტურ თამაშში, რომ ან უნდა დამიმონონ, ან უნდა დავიმონო და აღარ ხდება შეპყრობილი ძალაუფლებისკენ სწრაფით. და თუ მასობრივად ბავშვებს მივცემთ თავისუფლებას, მაშინ აღარ გვექნება ის სიტუაცია, რომელზეც ერიკ ფრომმა თქვა ესეთი ფრაზა 1958 წელს, რომ ჩვენ ყველაზე მდიდარ სოციუმში ვცხოვრობთ, რომელსაც უარსებია დედამიწის ისტორიაში, მაგრამ ყოველი ჩვენი ურთიერთობა ერთმანეთის მიმართ არის სადომაზოხისტური. ეს არის ერიკ ფრომის უდიდესი ფსიქოლოგის სიტყვები და რატო? სადომაზოხისტურია არა რაღაცა პრიმიტიული გაგებით, არამედ არსობრივი არსი არის სადომაზოხიზმი. მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის ურთიერთობა სადომაზოხისტურია, ანუ მე შენ გფლობ, მე ვახორციელებ შენზე ჩემს ნებას. მშობლისა და შვილის ურთიერთობა სადომაზოხისტურია, იგივე ხდება, მე შენ გფლობ, შენს ნებას, ჩემი ნებაა მთავარ, მე შენზე ვახორციელებ ნებას, მე შენ გიმორჩილებ. ეს არის სადომაზოხისტური ურთიერთობის არსი. უფროსისა და იმისი თანამშრომლის ურთიერთობაც სადომაზოხისტურია, პოლიტიკოსის და ხალხის ურთიერთობაც სადომაზოხისტურია, ექიმის და პაციენტის ურთიერთობა სადომაზოხისტურია. ჩვენ ძალადობა გვაქვს სისხლში გამჯდარი, იმიტომ რომ სოციალურ ჰიპნოზში ვართ და მიუხედავად იმისა, რომ მთელი მსოფლიოს უდიდესი ფილოსოფოსები და ფსიქოლოგები გახვირიან, რომ ესე არ უნდა იყოს, ჩვენ აი ამ ავადმყოფობაში ვცხოვრობთ მაინც. და ეს ყველაფერი დგას ბავშვის მიმართ დამოკიდებულებაზე და მე მაქვს მეორე წიგნი, რომელსაც ახლა ვარედაქტირებ და ამ წიგნს ქვია გაათავისუფლე ბავშვი, გაათავისუფლე მსოფლიო და იქ მთავარი იდეა არის ესეთი. მთავარი იდეა არის რომ თუ ჩვენ როგორც თავის დროზე ფერადკანიანები გავანთავისუფლეთ და გავათავისუფლეთ ქალები, ეხლა თუ გავათავისუფლებთ ბავშვებს, მხოლოდ მაშინ მოგვეცემა შანსი, რომ თვისობრივად ახალ საფეხურზე ავიდეთ და თავი დავახციოთ ამ დესტრუქციულობას, რომელშიც ვართ, რომელიც იზრდება სხვათა შორის. ხო, რო არ იზრდებოდეს, არ ვიქნებოდით ასეთ მდგომარეობაში. ანუ იყო დიდი ილუზია მე-19 საუკუნეში, მე-18 საუკუნეში, წარმოიდგინეთ, ცივილიზაცია, მიდის წინ თითქოს, მაგრამ დესტრუქცია და ომები და სისხლისღვრიის მასშტაბები იზრდება. იყო ინკვიზიცია, მერე იყო ეს თითქოს ეს შვება, განმანათლებლობა, ეს ყველაფერი, მაგრამ არაფერი. სანამ ბავშვი არ განთავისუფლდება, ადამიანი ფსიქიკურად იქნება დაავადებული და ფილოსოფია ამას ვერ შველის, ვერანაირი სოციალური კონსტრუქციები, ეკონომიკური მოდელები და ტვინის დონეზე გადაწყვეტე სოციუმის მოწყობა ამას ვერ შველის, იმიტომ რომ როდესაც ფსიქიკა არაჯანსაღია, ის ნებისმიერ ახალ იდეას ავადმყოფურად აქცევს. ძველი შაბლონების მიხედვით, თუ მე შიგნით მოთხოვნილება მაქვს, რომ ვიღას დავიმონო, ან ვიღაცას დავემონო, რაც არ უნდა თავისუფლებას იქში, გარემოში
მომათავსო აღმოჩნდა მერე. ამ თავისუფლებას მე სადომაზოხიზმად გადავაქცევ მაინც. ხო და ახლა შენ ახსენე ჩვენ ბოლოსკენ გავდივართ შენ ახსენე მსოფლიოში უდიდესი ფსიქოლოგები ამას გაყვირიან და აი ჩვენი ეს მონტესორის განმავითარებელი სათამაშოების ცნობადება გვინდა ავამაყლოთ რომ საქართველოში არის უკვე ხელმისაწვდომი ეს არის ესეთი ხის ეკოლოგიურად სუფთა და ბავშვის განვითარებაზე ორიენტირებული შენ აქ მონტესორი გაქვს არაერთხელ მონტესორი იყო ერთ-ერთი უდიდესი წარმომადგენელი ალტერნატიული ეგრეთ წოდებული რატო უნდა იყოს ის რაც ჯანსაღია ალტერნატიული და ისაც არაჯანსაღია მეინსტრიმული მე არ მესმის მაგრამ მონტესორი ერთ-ერთი უდიდესი მოღვაწეა ჯანსაღი განათლების ესე ვთქვათ რა თავისუფლებაზე აგებული იმიტომ რომ მონტესორიმ რაც მოახერხა რეალურად სხვამ ვერავინ ვერ მოახერხა ბევრი მცდელობა იყო რავი ჟან-ჟაკ რუსოდან დაწყებული დღევანდელი თავისუფალი სკოლებით დამთავრებული და მონტესორიმ მოახერხა ის რომ მისი სკოლები გავრცელდა და დღემდე არსებობს თან ბევრი განსხვავებით თქვათ ალექსანდრონილის სკოლისგან სამერხილისგან და ის არის თითოეულა და მონტესორის სკოლა ერთხელ მონტესორის სკოლა ჰიმალაის მთებში შემხვდა მართლა აი პირი და აი სწორედ ეს იყო მონტესორის მთავარი პრინციპი მონტესორის მთავარი კონცეფცია იყო ის რომ ის ბავშვებს აძლევდა არჩევანის თავისუფლებას რა ესწავლათ როგორ ესწავლათ და ამავე დროს აძლევდა სხვადასხვა საშუალებებს ანუ რაღაც სივრცეს უქმნიდა სადაც ბავშვს შეეძლო დაენახა სხვადასხვა არჩევანი ქონდა თქვათ შეეძლო გაცნობოდა მათემატიკასაც ყველაფერს აი ყველანაირ რაც თვითონ აინტერესებდა და თვითონ რასაც იგრძნობდა რომ აინტერესებდა იმის სწავლა დაეწყო ხო და ესეთი ტექნიკებიც არსებობს, როცა შენ ბავშვს აკვირდები კომუნიკაციაში შედიხარ და შეიძლება შენ რასაც თავაზობ იმ სივრცეში, იმ არეალში საერთოდ არ იყოს მისი ინტერესი. და ეს უნდა გაითვალისწინო. ეს რატო უნდა გაითვალისწინო, იცით? 70-იან წლებში რიჩარდ ბრაენი და მეორე კვლევარის სახელი დამავიწყდა ესეთი სერია ძალიან ბევრი კვლევა ჩაატარეს და შეიმუშავეს ესე იგი თვით დეტერმინიზაციის თეორია და რაში მდგომარეობს ეს და ეს კვლევარები დააკვირდნენ რომ თუ როდესაც ბავშვებს ეძლევათ თავისუფლება და თავისუფალ მდგომარეობაში სწავლის საშუალება ისინი ბევრად უფრო დიდ შედეგებს აჩვენებენ. ბევრად უფრო ეს უკვე მეცნიერული და ესეთი კვლევა ძალიან ბევრია, მე უბრალოდ ეხლა ერთი გამახსენდა. და ბევრად უფრო წარმატებულები არიან ცხოვრებაში. და არის კიდე აი მაგალითად მეორე გამახსენდა ეხლა არის Pearl-ის პროექტი ესე ქვია ჩიკაგოს შტატში ესეც 70-იან 80 ეს იყო ძალიან დიდი ხანგრძლივი კვლევა დააკვირდნენ ბავშვებს საბავშვო ბაღებში რომელთაც ქონდათ ესეთი თავისუფლების გარემო და ბავშვებს რომლებიც კონტროლის ქვეშ იყვნენ როგორც ამ ჩვენ სკოლებში ხდება და გრძელვადიან პერსპექტივაში რომ დააკვირდნენ Pearl Preschool project ქვია იმას შეგიძლიათ ნახოთ აღმოჩნდა რომ საშუალოდ თავისუფლების გარემოში სწავლის საშუალება ვისაც მიეცა ის ბავშვები $50,000 მეტს გამოიმუშავებდნენ და ბევრად უფრო ხარისხიანად ცხოვრობდნენ, ბევრად უფრო დიდი წარმატება ჰქონდათ, ვიდრე იმათ, ვინც კონტროლის გარემოში სწავლობდა. ანუ დღეს ეს არის ზღვაში წვეთი უამრავი კვლევა ტარდება დღეს და სულ უფრო და ყოველი კვლევა ადასტურებს რომ თავისუფლებას არ აქვს არანაირი ალტერნატივა. ძალიან მარტივია რა თუნდა ამას კვლევები ჩვენ თავზე ვიცით ყველამ რომ აი ახლა მაგალითად სალომე მე რომ თქვენ რომ დაგაძალონ ამ პოდკასტის გაკეთება დარწმუნებული ვარ მაქსიმუმ ერთ თვეში თავს დაანებებ. რა თქმა უნდა. ხო? და აზრი არ აქვს იმას თუ გიყვართ თუ არა პოდკასტის კეთება, რამდენს გიხდიან და
ბავშვიც მაგას ვამბობ, ბავშვი არ იწყება 18 წლის ასაკში, ბავშვი იწყება დაბადებიდან და ის ერთი და იგივე ბუნება გვაქვს ადამიანს. რასაც გვაძალებენ, გძულდება, ვინც გვაძალებს, ისიც გძულდება, რასაც გვიკრძალავენ, ის გვიყვარდება. ეს მუშაობს, საათის მექანიზმივით და განათლების სისტემა ამ დროს აგებულია დაძალებაზე. და ეს არის როგორი ანტიმეცნიერული, ანტიინტუიციური, ანტიჰუმანური. ყველაფერი ცუდი, რაც კი შეიძლება და გადაშალეთ, ჩემი მენტორი სულ ამას იცახის ზურაბახანია, რო გეუბნებოდი. გადაშალეთ ნებისმიერი მერვე კლასელის ნებისმიერი სახელმძღვანელო, თუ თქვენ რამეს გაიგებთ იმ სახელმძღვანელოდან, გამაგებინეთ. თქვენ დასრული ვერ იგებთ და ბავშვმა რა უნდა გაიგოს? არა, ძალიან ძიმე მდგომარეობაა და ეხლა ჩვენ მე მგონი ეს იყო ერთგვარი გაცნობითი პოდკასტი. მე მინდა რომ კიდევ მოგიწვიო შენ ჩემს პოდკასტში და კიდევ ვისაუბროთ. ეს იმხელა თემაა და რა თქმა უნდა ამას მარტო ერთი კი არა 5 პოდკასტის ფორმატში ვერ ჩავატებთ და ერთი რაღაც მინდა ვთქვა ბოდიში რა. კი ბატონო და მე ვიტყვი სად შეიძლება რომ შეიძინონ ეს წიგნი. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამას წინათაც ვისაუბრე ერთ პოდკასტში და იქაც იქ დამავიწყდა ამის თქმა და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თავარი კითხვა მოდის უკვე მანდ რა, რომ რა გავაკეთოთ. და ამის პასუხად მინდა მოვიყვანო მაგალითი. ესპანეთის ნაწილი ქართველებს რო გვანან, რა ქვია. კატალონიაში თუ არ მეშლება ახლა სხვა რეგიონში არის დაახლოებით 600 თავისუფალი სკოლა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რეგიონი ბევრად უფრო პატარაა ვიდრე საქართველო და კანონით იქაც არ არის დაშვებული თავისუფალი სკოლის გახსნა. მაგრამ იმდენად ადამიანებმა იმუშავეს თავის თავზე, მშობლებმა იმდენად გააცნობიერეს, რომ არ შეიძლება ამ სიბოროტეში ბავშვის გატარება, რომ ეს მოძრაობა იმდენად გაძლიერდა, რომ მშობლები რასაკეთებენ, იცით? ერთმანეთში თანხმდებიან, გამოყავთ სკოლებიდან ბავშვები და ქირაობენ სახლებს და მორიგეობენ, ბავშვებს აძლევენ თავისუფალ რეჟიმში ცხოვრების უფლებას და იქ რა თქმა უნდა სწავლაც მიმდინარეობს და სწავლა ყველა ვარიანტში იწყება, როდესაც ბავშვი რჩება თავისუფალი. იმიტომ რომ ეს მისი ბუნებაა. ეს ცალკე თემა არის, რომელიც არ ესმით. აი საერთოდ ხო, ინტერესი რას ნიშნავს, როგორია ინტერესი რას. მე ეგეთი სკოლა მაქვს დამთავრებული. ხო, ჩვენთან არ არსებობდა საზეპიროები, ხო, ციგოეუბნებოდი, თქვენ რაც მოგწონთ, ის ისწავლეთ. ნუ მე ეს მისაღებ გამოცდების დროს რა თქმა უნდა დაგჭირდა რაღაც საზეპიროები. ბავშვი, ორი ქვეყანაა სოფლიოში, აუ შეიძლება კიდე არის, მაგრამ რაც დანამდვილებით ვიცი, საქართველო და გერმანია. იმიტომ რომ გერმანია თავისი ავტორიტარულობით სხვათა შორის გამოირჩევა ევროპაში. განსაკუთრებით რეგიონები. რა ვიცი, ფინეთს და ნორვეგიას და ეგეთ ქვეყნებს, თუნდაც ესპანეთს და პორტუგალიას. გერმანიაში და საქართველოში ბავშვი თუ არ მიყავს სკოლაში, იჯდება სისხლის სამართლით, კანონით. ციხეა, ზუსტად არ ვიცი რა. ყველა ბავშვს აქვს განათლების უფლება, ესეთი კანონი არსებობს, რომ ყველა ბავშვმა უნდა მიიღოს. არსებობს ჰოუმსკულინგი, მაგალითად ამერიკაში რამოდენიმე მილიონი ჰოუმსკულერია. განათლებას იღებენ სახლში და ბევრად უფრო ეფექტურია. ამაზეც არის კვლევები, რომ ეს ჰოუმსკულერები და ეს თავისუფალი სკოლები, ვისაც აქვს დამთავრებული, ისინი ბევრად უფრო განვითარებულები არიან, ბევრად უფრო დიდი წარმატებები აქვთ ცხოვრებაში და რაც თავარია, ფსიქოლოგიურად არიან ბევრად უფრო მდგრადები და ჯანმრთელები. იმიტომ რომ 12 წლიან სტრესში არ არიან. ეს სტრესი ანგრევს ფსიქიკას, ეს ასუსტებს ფსიქიკას და ადამიანი შიშებით და 1000 რაღაცეებით ივსება დაავადებული ფსიქიკით და ანუ რის თქმა მინდოდა რომ გამოსავალი არ არის ის რომ დავждეთ და ვთქვათ რომ ვაიმე მე რას გავაკეთებ და ვერაფერს და რავი წავიდეს რა ჩემი შვილის დედაცვატირი. ანუ ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის ის, რომ მაინც ვიაქტიუროთ, შევქმნათ რაღაც ორგანიზაციები, მოვითხოვოთ, რომ ეს დრაკონული კანონი მოიხსნას და დაიშვას ჰოუმსკულინგი საქართველოში, რომ მოვითხოვოთ, რომ დაიშვას
თავისუფალი სკოლები, მე მაგალითად რა ვიცი, დაახლოებით 15 წელზე მეტია, რაც მინდა თავისუფალი სკოლა გავხსნა და შანსი არ მაქვს. მეუბნებიან, რომ მოდი რაღაც საზაფხულო სკოლა გახსენი, საკვირაო სკოლა გახსენი. არ მინდა, იმიტომ რომ ეს არასწორია ბავშვის მიმართ. შენ რომ 3 თვის მანძილზე ბავშვს მიაჩევ თავისუფალ ცხოვრებას და მე ისევ მხორცაკებ მანქანაში და ეს ორმაგი სტრესია. მე არ მინდა არც ერთ ბავშვს ეგეთი რაღაც გაუკეთო და რა ვიცი, ისევ ჩვენ თუ ვიზამთ რამე. ხო, ის პიროვნებები, ადამიანები. არის აი კატალონია, სადაც აი ერთმა მუჭა ხალხმა 600-ზე მეტი თავისუფალი სკოლა შექმნა, თავისი ძალებით. ხო და იქნებ მართლა სადაც საჭირო იქ გავერთიანდეთ ოდესმე. მოკლედ ახლა ბოლოსკენ მინდა გითხრათ, სად შეიძლება შეიძინოთ ეს წიგნი. ვიდეოს ქვემოთ დაგიტოვებთ აღწერას, მისი შეძენა შეგიძლიათ ონლაინ, მოგიტანენ, კურიერი მოგიტანთ და დღეს რაც ჩვენ აქ ვისაუბრეთ, ეს არის აი ამ წიგნის 1%. 1%-ით არ არის მე. 1%-ით არ არის. აი ეს რაც არის თავისუფალი ადამიანი, ბავშვთან ურთიერთობის პრაქტიკული სახელმძღვანელო ამას რომელიმეს ან ორივეს თუ აკრიფავთ Facebook-ზე პირდაპირ ამოაგდებს, ხო? მე დავურთავ ბმულს და შეგიძლიათ მიწეროთ და პირდაპირ ამოაგდებს ფასსაც, რაზეა ეს წიგნი და მოკლე ესეთი შეტყობინება ავტომატური მოგივათ და შეგიძლიათ შეუკვეთოთ. მე ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ ერთი სიტყვით. მე მინდა რომ კიდე დაგვატიჟო ლევან აუცილებლად ამ პოდკასტში, შენ ისეთ საინტერესო სტუმარი ხარ. მარტო ამ წიგნზე არა, ბევრ სხვა თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და მოგწერეთ თქვენი შთაბეჭდილებები, თქვენი კითხვები კომენტარების ველში და აუცილებლად გაუზიარეთ ეს პოდკასტი თქვენს მეგობარს, ვისაც ფიქრობთ რომ სჭირდება ამის მოსმენა. და რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა. ძალიან დიდი მადლობა ლევან სტუმრობისთვის და მადლობა ჩვენს მაყურებელს. მართლა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ ეს გაჟღერებულიყო ეს ყველაფერი და მადლობა, რომ ამის საშუალება მომეცა. მადლობა, შენ ძალიან კარგი სტუმარი ხარ. დროებით მე ერთი კვირით გემშვიდობები.